206 ლარიდა 10 თეთრია სტატისტიკის წარმოების ისტორიაში საარსებო მინიმუმის მაქსიმალური მაჩვენებელია, რაც მარტში დაფიქსირდა. ეს მაჩვენებელი თებერვალთან შედარებით 7 ლარითა და 10 თეთრით. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი თითქმის 25 ლარით არის გაზრდილი, რაც ქვეყანაში გაზრდილ ფასებზე მეტყველებს. საარსებო მინიმუმი მხოლოდ და მხოლოდ სურსათის ღირებულების გამომხატველი მაჩვენებელია და მასში არ შედის კომუნალური ტარიფების ღირებულება, ტრანსპორტის ღირებულება და სხვა მრავალი ხარჯი, რომელთა გაღებაც ყველა ადამიანს უწევს. შესაბამისად, აქედანაც ხელმძღვანელობენ ხოლმე, როცა ამბობენ, რომ საარსებო მინიმუმი რეალურ საჭიროებებს არ ასახავს. საკვები რაციონი, რომლის მიხედვითაც შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი გამოიანგარიშება დღეში 2300 კილოკალორიას მოიცავს. ეს იმას ნიშნავს, რომ მაგალითად თვის განმავლობაში შრომის უნარიანი ადამიანი 600 გრამი ლობიოთი, 300 გრამი ბრინჯით, ამდენივე გრამი ღორის ხორცითა და 4.5 კილოგრამი კარტოფილით უნდა დაკმაყოფილდეს. სპეციალისტები ამბობენ, რომ საარსებო მინიმუმს მხოლოდ პოლიტიკური დატვირთვა აქვს და ის რეალობას არ ასახავს. ამასთანავე მოძველებულია ის მეთოდოლოგიაც, რითაც სტატისტიკის სამსახური ხელმძღვანელობს. საკსტატისტიკის საარსებო მინიმუმს 1997 წლიდან ითვლის. საარსებო მინიმუმი არის უფრო მეტად პოლიტიკური ცვლადი, რომელსაც ხშირად პოპულისტური მიზნებისათვის იყენებენ. აპელირებენ ხოლმე პოლიტიკოსები, რომ აი თქვათ, პენსიები არის საარსებო მინიმუმზე ნაკლები, ან დახმარება არ უნდა იყოს საარსებო მინიმუმზე ნაკლები, რომ თითქოს ეს საარსებო მინიმუმი მართლაც არის ის რაღაც კონკრეტული, თქვათ, ის თანხა თუ იქნება არის საკმარისი იმისათვის, რომ ადამიანმა იარსებოს. სტატისტიკის ეროვნული სამსახური აპირებდა ამ საარსებო მინიმუმის არამწუთო მეთოდოლოგიის გადახვედას, არამედ მთლიანად უარის თქმას აი ამ მაჩვენებლის დადგენაზე. პოლიტიკოსებს ალბათ სავარაუდოდ არ აწყობთ, რომ ეს ტერმინი გაქრეს საერთოდ. BMG-ის ანალიტიკოსი ირაკლი მაკალათიაც თვლის, რომ საარსებო მინიმუმის მაჩვენებელი ეკონომიკურ და სოციალურ შინაარს მოკლებულია და ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. რამდენიმე წლის წინ გაკეთებული გათვლებით, დღეს არსებული მაჩვენებელი 2.5-ჯერ მეტი მაინც უნდა იყოს, რომ მან მოსახლეობის რეალური საჭიროებები დააკმაყოფილოს. საარსებო მინიმუმი ყოველგვარ, ასე ვთქვათ, რეალობას არის მოწყვეტილი და უბრალოდ არის ემოციური მაჩვენებელი. ის დღეს 206 ლარი იქნება თუ უფრო მეტი ან უფრო ნაკლები, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ის სოციალურ ცხოვრებას ვერ ცვლის. რა შეეხება თვითონ 206 ლარს, რომელიც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია, ეს გამოწვეულია მხოლოდ და მხოლოდ ინფლაციის დონის ზრდით და არა რაღაც ცხოვრების დონის გაუმჯობესებით. საარსებო მინიმუმში, რომ დიდი შინაარსი არ დევს და თუნდაც ყოველთვიურად 206 ლარით თავის გატანა შეუძლებელია, ამას თავად ხელისუფლების წარმომადგენლებიც აღიარებენ. მაგრამ როცა საჭირო ხდება, საზომად ისევ საარსებო მინიმუმს ეფარებიან. ასე მოიქცა გუშინ პრემიერიც, როცა პანდემიის გამო უმუშევრად დარჩენილების ფინანსურ დახმარებაზე კითხვა დაუსვეს. რეალურად ქვეყანაში პირდაპირი მიზნობრივი სოციალური დახმარება ადამიანების მიმართ, რომლებმაც დაკარგეს სამუშაო ადგილი და შემოსავალი, რა თქმა უნდა შეუძლებელია, რომ იყოს საარსებო მინიმუმზე ნაკლები თვეში.